BMG საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობთ თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. საქართველოს ბანკი 200 მილიონი ლარის ოდენობის სესხებს გაანულებს. ამის შესახებ საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა კახა კიკნაველიძემ განაცხადა. კიკნაველიძის ცნობით, ამ დროისათვის იმ პირთა სიები უკვე დაზუსტებულია, რომლებიც აღნიშნულ ტრანზაქციაში მონაწილეობას მიიღებენ. ამასთან მისივე თქმით, სესხების ჯამური ძირი ტანხა 200 მილიონი ლარია. კიკნაველიძე იმასაც ამბობს, რომ ეს პროცესები წლის ბოლომდე დასრულდება. შეგახსენებთ, ეგრეთ წოდებული სესხების განულების აქცია მთავრობის ინიციატივით და ფონდი ქართულს დაფინანსებით ხორციელდება. ჩვენ უკვე გვაქვს სრული სიები ჩვენ მხარეს, ანუ ის როგორც იცით, ერთი შემაფერხებელი ჩვენი მხრიდან ფაქტორი იყო, რომ ჩვენ არ გქონდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სიები, რომლებიც უკვე გადმოგვეცა და მე ვფიქრობ, რომ ანუ ყველა ორივე მხარე დაინტერესებულია, რაც შეიძლება უმოკლეს ვადაში დასრულდეს ეს ტრანზაქცია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე ანუ ყველაფერი უკვე დასრულებული იქნება. სამწუხაროდ, ანუ ამ ტრანზაქციის დეტალებზე დღესაც არ შემიძლია ლაპარაკი. უფრო კონკრეტულად, მაგრამ როგორც თქვით, ანუ ჩვენი მხრიდან დაახლოებით 200 მილიონ ლარზე არის მოცულობა. დღეს საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა ეროვნული ბანკის რეგულაციებზეც გააკეთა განცხადება. მისი თქმით, 7 მაისის რეგულაციება განსაკუთრებული გავლენა საქართველოს ბანკის სამოხმარებლო და ექსპრეს სესხებზე იქონია. მისი თქმით, მაისიდან სამოხმარებლო სესხებზე ზრდა არ შეინიშნება, ხოლო ექსპრეს სესხების რაოდენობა კი საგრძნობლადაა შემცირებული. კიკნაველიძე ეროვნული ბანკის მიერ დაანონსებულ ახალ რეგულაციებსაც გამოეხმაურა, რომელიც მისი მოლოდინი ძალაში 1 იანვრიდან შევა. ეს როგორც იცით, ანუ ერთ კონკრეტულ სეგმენტზე იყო მიმართული მომხმარებელთა იმ ჯგუფზე, რომელთაც არ აქვს დადასტურებული შემოსავალი. რა თქმა უნდა, ამან გავლენა იქონია განსაკუთრებით სამომხმარებლო სესხების და ექსპრეს სესხების, რაც შეეხება საქართველოს ბანკს, ექსპრეს სესხების მიმართულებით. ამ მხრივ, ანუ ჩვენ ფაქტიურად ზრდა არ აგვაქვს მაისის შემდეგ. კონკრეტულად ექსპრეს სესხების სეგმენტში კი ნიშნულოვანი შემცირება არის მაისიდან. იმას რომ საქმე დაეკიდოს და თვეობით არ მიიღონ გადაწყვეტილება, მირჩევნია ბიძინა ჩაერთოს პროცესებში. ამის შესახებ BMG-სთან ბიზნესმენი ლაშე პაპაშვილი, მართველი პარტიის ლიდერის ბიძინა ივანიშვილის სასამართლოს გვერდისავლით ბიზნეს დაავებში მონაწილეობის თემაზე კომენტირებისას აცხადებს, ლაშე პაპაშვილი ვერ ხედავს პრობლემას, როცა მართველი პარტიის ლიდერი ან პრემიერ-მინისტრი ბიზნეს დაავებში მონაწილეობენ. დიდ პრობლემას ვერ ხედავ, თუ ბიძინა ივანიშვილი ჩაერიან სწორად მიუთით ან რამე თქვა. ამისი ვაი უშველებელს ვერ ხედავ, ამაში აცხადებს პაპაშვილი. ახლად არჩეული პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე და ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი დავით ბაქრაძე მთავრობის სარეზერვო ფონდიდან თითო მილიონ ლარს მიიღებენ. აღნიშნული BMG-ს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემაც დაუდასტურა. საქმე იმაშია, რომ საქართველოს საარჩევნო კოდექსის მიხედვით საარჩევნო სუბიექტს, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურში ამორჩეველთა ხმების 10%-ს ან მეტს მიიღებს, საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ერთჯერადად არა უმეტეს 1 მილიონი ლარის მიღების უფლება აქვს. ამ თანხით საპრეზიდენტო კანდიდატს შეუძლია არჩევნების საარჩევნო კამპანიისას გაწეული ხარჯები დაფაროს. ევროკავშირი საქართველოს დასახმარებლად ბონდებს უშვებს. ობლიგაციების დაფარვისვა და 2033 წლის აპრილი იქნება, ხოლო მათი საშუალებით მიღებული ფულით ევროკავშირი საქართველოს 15 მილიონი ევროს ფინანსურ დახმარებას გაუწევს. უკრაინას კი 500 მილიონი ევროს. ობლიგაციების განთავსება დაკავშირებულია იმასთან, რომ წინა კვირას ევროკომისიამ უკრაინისთვის 500 მილიონი ევროს ფინანსური დახმარების გაწევის გადაწყვეტილებას მხარი დაუჭირა. განაცხადა ევროპელმა ჩინოვნიკმა, ობლიგაციების განთავსება დეკემბრის დასაწყისშია დაგეგმილი, ხოლო საქართველოს და უკრაინას ამ კრედიტების დაფარვა ასევე 2033 წლის აპრილისთვის მოუწევთ. ემისიის დასრულება 11 დეკემბრისთვის იგეგმება.
სახელმწიფო აუდიტის სამსახური აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის დეპარტამენტში საწვავის არამიზნობრივი და უყაირათო მოხმარების რისკებზე საუბრობს. აუდიტის სამსახური საწვავის აღრიცხვის ჟურნალების ავტომანქანების გადაადგილების მკაცრ კონტროლსა და საწვავის დაწესებული ლიმიტების დაცვას მოითხოვს. დოკუმენტში დარღვევების კონკრეტული ფაქტებიცაა აღწერილი, კერძოდ დევნილთა დეპარტამენტში აღრიცხვის ჟურნალით ვერ დადასტურდა სამორიგეო მანქანების გამოყენების და მათი გაყვანის დანიშნულება. გარდა ამისა, მოხმარებული საწვავის 50% ჩასხმულია არასამუშაო დროს, დღესასწაულო დღეებში და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, მაშინ როცა არც ერთი თანამშრომელი მივლინებაში არ იმყოფებოდა. უფრო მეტი ჟურნალში ფიქსირდება ერთი შემთხვევა, როდესაც თანამშრომლები აღნიშნული მანქანით უნდა ყოფილიყვნენ ქალაქ თბილისში, ისნის რაიონში, ბენზინის ჩასხმა კი დაფიქსირდა სამტრედიაში, ნათქვამია დოკუმენტში. საქართველოს რუსეთის საზღვარზე ტვირთბრუნვის მონიტორინგს შვეიცარიული SGS-ის სამთვეში დაიწყებს. ამის შესახებ ინფორმაციას რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. მათი ცნობით მონიტორინგი სამ ქართულ და სამ რუსულ საბაჟო ტერმინალზე 3 თვის შემდეგ დაიწყება. ეს პერიოდი კი ტექნიკური მოსამზადებელი სამუშაოებისთვის იქნება გამოყენებული. ბიზნეს მედია საქართველოს თემაზე შემოსავლების სამსახურსაც დაუკავშირდა. მათი თქმით, საკითხზე სპეციალურად შექმნილმა სამთავრობო კომისიამ უნდა იმსჯელოს და სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი ქართული მხარის გადაწყვეტილების ობაზე შეგახსენებთ, მონიტორინგის სამსავაჭრო დერეფანზე განხორციელდება პირველი, რომელიც აფხაზეთის მიმართულებას ფარავს, ის სოჭთან იწყება და ზუგდიდში მთავრდება. მეორე დერეფანი მოიცავს ცხინვალის რეგიონს, ხოლო მესამე ზემო ლარსი-ყაზბეგის სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე მდებარეობს. ხდება გადაზიდვების ბაზარზე, კომპანიები საქართველოს რკინიგზას ბაზრის მონოპოლიზირებაში ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ უწყება მათ ხელოვნურ ბარიერებს უწესებს. თემაზე, რომელიც ბოლო რამდენიმე კვირა საუბარი მიმდინარეობს, დღეს კიდევ ერთი პრესკონფერენცია გაიმართა. რა ახალი დეტალები გამოიკვეთა ამ საკითხზე, სალომე მეცხვარეშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. სალომე, საღამომშვიდობის. ბექა, საღამომშვიდობის. გადამზიდავი კომპანია Crossline Logistics-ი საქართველოს რკინიგზას კორუფციასა და ბაზრის მონოპოლიზებაში ადანაშაულებს. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ საუბარია სომხეთის მიმართულებით საწვავის გადატანაზე, რასაც მათი კომპანია თვეებია ვერ ახერხებს და ამაში საქართველოს რკინიგზა უშლის ხელს. მისი თქმით, უწყება კომპანიას თვეების განმავლობაში არცემდა პასუხს. ბოლო წერილში კი, რომელიც Crossline Logistics რკინიგზა მისწერა, საუბარია, რომ ისინი მზად არიან ტვირთის გადასაზიდად, თუმცა სომხური მხარე აცხადებს ამაზე უარს. ლაშა ფარულავა ამბობს, რომ ეს ტყუილია და მათ აქვთ დამადასტურებელი წერილი სომხეთის რკინიგზიდან, რომ საქართველოს მხარეს მათთვის ბოლო კვირებში არ მიუმართავს. შემკვეთვა უნდა წარადგინოს განაცხადი, რომელიც სექტემბრიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არაერთ გზის წარვადგინეთ ყველა პროცედურის დაცვით. შემდეგი მეორე პროცედურაა, რომ საქართველოს რკინიგზამ უკვე იმ პროგრამით, რომელი პროგრამითაც ისინი ხელმძღვანელობენ, ეგრეთ წოდებული მესპლანის პროგრამით, უნდა შეათანხმოს ტვირთის არსებობა სომხეთის მხარესთან, სამხრეთ კავკასიის რკინიგზასთან, თუმცა ის ხელოვნურად არ აგზავნის ამ მოთხოვნას, მაგრამ წერილით გვიდასტურებს, რომ მან არაერთ გზის გააგზავნა შეტყობინება და სომხური მხარე აცხადებს უარს ჩვენი ტვირთის მიღებაზე, რაც არის ტყუილი. ჩვენ ვეცადეთ აღნიშნული ინფორმაცია სომხეთის რკინიგზასთანაც გადაგვემოწმებინა, მაგრამ მათთან დაკავშირება ამ დრომდე ვერ ხერხდება. კომპანია Crossline Logistics-მა კი მოგვაწოდა წერილი, რომელშიც სამხრეთ კავკასიის რკინიგზა მათ სომეხ პარტნიორს წერს, რომ სომხური მხარე მზადაა განიხილოს ტვირთების გადაზიდვის შესაძლებლობა. თავად საქართველოს რკინიგზა კომენტარის გაკეთებაზე უარს აცხადებს. ქართულ რკინიგზასა და გადამზიდავებს შორის დაპირისპირება დღეს არ დაწყებულა. კომპანიებმა რამდენიმე კვირის წინ ჩატარებულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ უწყება ხელოვნურ ბარიერებს უწესებს კომპანიებს, რათა სომხეთის მიმართულებით ტვირთების გადაზიდვის შესაძლებლობა მხოლოდ ორ კომპანიას, პეტროგასსა და ლუკოილს მისცეს. რამდენიმე კვირის წინ რკინიგზამ ორი განცხადება გაავრცელა, სადაც უარყო კომპანიების ბრალდებები, თუმცა მაშინ რკინიგზის განცხადებაში სხვა აქცენტები იყო დასმული, კომპანიისთვის მიწერილ ბოლო წერილში კი სხვა. 3 ნოემბერს გავრცელებულ განცხადებაში რკინიგზა აღნიშნავდა, რომ კომპანიებს, რომლებსაც პრეტენზიები ჰქონდათ, საერთოდ არ უფიქსირდებოდათ ტვირთები არც ერთ ნავთობ ტერმინალში. კომპანიისთვის მიწერილ ბოლო წერილში კი საქართველოს რკინიგზა აქცენტს იმაზე აკეთებს, რომ ტვირთების გადასაზიდად მზად მსოფხური მხარე თავად არ არის.
საქართველოს რკინიგზის არაერთი მიმართვის მიუხედავად სამხრეთ კავკასიის სარკინიგზო ადმინისტრაციასთან შეეთანხმებინა Crossline ლოჯისტიკას მოთხოვნილი გადაზიდვა საქართველოდან სომხეთის მიმართულებით ყოველ ჯერზე მიღებულია უარყოფითი პასუხი. ასევე მოგეხსენებათ, რომ წინასწარი თანხმობის არარსებობის პირობებში საქართველოს რკინიგზა ვერ უზრუნველყოფს რომელიმე დამკვეთან გადაზიდვის სახელშეკრულებო ურთიერთობაში შესვლას. გადამზიდავ კომპანიას საქმის გაგრძელება სასამართლოში სურს, ასევე მიმართავს მთავრობას, პრემიერ-მინისტრსა და პარლამენტს, რომ ჩაერთოს საკითხში და უზრუნველყოს საქართველოს რკინიგზაში კონკურენტული გარემო. თავის მხრივ რკინიგზაში აცხადებენ, რომ დამატებით განმარტებებს მხოლოდ სასამართლოში გააკეთებენ. მადლობა, ეს სალომე მეცხვარიშვილი იყო. განვაგრძობთ საქმის კურსს საქართველოს მოსახლეობის ცოდნა და დამოკიდებულება სასამართლო სისტემის მიმართ აღნიშნული ანგარიში ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის, კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრისა და საქართველოს ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მიერ მომზადდა ევროკავშირის მხარდაჭერით. ჩვენი რეპორტიორი ელენა ჩომახიძემ გაეცნო ამ ანგარიშს და დეტალებს თავად მოგვიყვება ელენა საღამოშვიდობის. ბექა სასამართლო სისტემის მიმართ საქართველოს სრულწლოვანი და ქართულ ენაზე მოსაუბრე მოსახლეობის ცოდნისა და დამოკიდებულების შესახებ კვლევა 2018 წლის 30 აგვისტოდან 15 სექტემბრამდე პერიოდს მოიცავდა. თქვენ იცით, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს სასამართლო სისტემაში რეფორმების განხორციელება რამდენიმე ტალღად დაიწყო. ცვლილებებს შორის იყო იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წევრთა სტრუქტურული შემადგენლობების ცვლილება, მოსამართლეთა კონფერენციის როლის გაძლიერება, მოსამართლეთა უვადო დანიშვნის წესისა და სამწლიანი გამოსაცდელი ვადის ამოქმედება. სასამართლო რეფორმის მესამე ტალღით, რომელიც პარლამენტმა 2017 წლის თებერვალში მიიღო, სასამართლოებში საქმეთა შემთხვევითი და ელექტრონული განაწილების წესი დაწესდა და კიდევ რამდენიმე მიმართულებით განხორციელდა ცვლილებები. როგორც ანგარიშია აღნიშნული, ზემოთხსენებული ცვლილებებისა და სასამართლო სისტემასთან კავშირში განვითარებული სხვა მნიშვნელოვანი მოვლენების გათვალისწინებით, განსაკუთრებით საყურადღებოა, როგორია საზოგადოების დამოკიდებულება სასამართლო სისტემის მიმართ და რა ძირითადი მახასიათებლები იკვეთება საქართველოს მოსახლეობის ცოდნასა და დამოკიდებულებებში. გამოკითხვის შედეგად გამოვლინდა, რომ საქართველოს მოსახლეობა სასამართლოსთან დაკავშირებულ საკითხებს ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად ნაკლებად მიიჩნევს, უფრო კონკრეტულად კი სასამართლოს დამოუკიდებლობა ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად საქართველოს სრულწლოვანი ქართულენოვანი მოსახლეობის მხოლოდ 5%-მა დაასახელა. გამოკითხულთა უდიდესი ნაწილის აზრით კი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ქვეყანაში უმუშევრობა, სიღარიბე და ფასების ზრდა. საქართველოს მოსახლეობის თითქმის ნახევარი აცხადებს, რომ აინტერესებს ის, რაც საქართველოს სასამართლოებში ხდება. რაც შეეხება ამ ინფორმაციის მიღების წყაროს, მას მოსახლეობის უმრავლესობა, ანუ 63% ტელევიზიით იღებს, 14%-ისთვის კი სასამართლოების შესახებ ინფორმაციის წყაროს სოციალური ქსელები წარმოადგენს. გამოკითხულთა მესამედზე მეტის აზრით, საქართველოში მოსამართლეები სამართლიანები და პროფესიონალები არიან, თუმცა ამავდროულად მოსახლეობის თითქმის ნახევარს მიაჩნია, რომ მოსამართლეები საქართველოში დამოუკიდებლები არ არიან. ამასთანავე თითქმის ნახევარი ეთანხმება აზრს, რომ დღეს მოსამართლეები ამჟამინდელი ხელისუფლების ინტერესებს ემსახურებიან. ასევე დაბალია მოსამართლეებისა და სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოების მიმართ ნდობის მაჩვენებელიც. თუ გადავხედავთ სტატისტიკას, ვნახავთ, რომ თუ 2014 წელს სასამართლოს გამოკითხულთა 12% უცხადებდა აბსოლუტურ ნდობლობას, 2018 წელს ეს პროცენტული მაჩვენებელი 27%-მდეა გაზრდილი. მოდით ვნახოთ, როგორია გამოკითხულთა შეფასება სასამართლო სისტემაში განხორციელებული ცვლილებების დინამიკასთან დაკავშირებით. ირკვევა, რომ 42%-ის აზრით ბოლო 5 წლის განმავლობაში სასამართლო სისტემა არ შეცვლილა. 29%-ის აზრით გაუარესდა მდგომარეობა, ხოლო 21%-ის შეფასებით გაუმჯობესდა. გამოკითხვის დროს მოსახლეობას ასევე შესთავაზეს კითხვები ისეთი სასამართლო საქმეების შესახებ, სადაც მოქალაქის წინააღმდეგ, მოქალაქე ბიზნესის წინააღმდეგ და მოქალაქე სახელმწიფოს წინააღმდეგაა წარმოდგენილი. საქართველოში მაცხოვრებელთა დაახლოებით მეოთხედი ეთანხმება აზრს, რომ როდესაც ადამიანი კერძო ბიზნესს უჩივის, მოსამართლე გადაწყვეტილებას კერძო ბიზნესის სასარგებლოდ მიიღებს. თუმცა მოსახლეობის თითქმის იგივე წილი არ ეთანხმება, არ იზიარებს ამ მოსაზრებას. რესპონდენტები შედარებით მკაფიოდ გამოხატავენ შეხედულებას სასამართლოზე მაშინ, როდესაც საქმე მოქალაქესა და სახელმწიფო დაწესებულებას შორის დავას ეხება. ამ შემთხვევაში მესამედზე მეტი მიიჩნევს, რომ მოსამართლე გადაწყვეტილებას სახელმწიფო დაწესებულების სასარგებლოდ მიიღებს. ამ მოსაზრებას მოსახლეობის მხოლოდ 14% არ ეთანხმება. აი ასე გამოიყურება საზოგადოების განწყობა და შეფასება სასამართლოს სისტემასთან დაკავშირებით, რომელიც ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის, კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრისა და საქართველოს ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მიერ მომზადებულ ანგარიშში ასახული. მადლობა, ეს ელენა ჩომახიძე იყო. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 22 საათს და 45 წუთზე დღის შემაჯამებელ გამოშვებაში ვხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.